აქციის ფონზე მიმდინარეობდა შეხვედრა სასტუმრო ვერ პალაში, სადაც ქართულ-რუსულ ურთიერთობებს განიხილავდნენ აქციის მონაწილეები. სახალხო მოძრაობა ქართულ-რუსული დიალოგისა და ევრაზიის ინსტიტუტის შეხვედრას აპროტესტებდნენ. აქცია, რომელშიც რამდენიმე ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები მონაწილეობდნენ, აქციის რამდენიმე მონაწილის დაკავებით დასრულდა. ელისო ჯარიაშვილი მუშაობს ვერეპალასთან. ელისო, რა ხდება ამ წუთებში სასტუმროს გარეთ და შენობაში? სასტუმრო ვერეპალასის წინ საპროტესტო აქცია რამდენიმე წუთის წინ უკვე დასრულდა. თქვენთვის ცნობილია, რომ დღევანდელი აქცია დასრულდა 4 მონაწილის დაკავებით. საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები აქციის დაწყებიდან ცოტა ხანში გამოჩნდნენ აქ და მოუწოდეს აქციის მონაწილეებს გაეთავისუფლებინათ გზის სავალი ნაწილი. დაკავებასთან დაკავშირებით განმარტებები გააკეთეს როგორც აქციის მონაწილეებმა, ასევე სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებმა. ჩვენი ქონდა მშვიდობიანი აქცია იმის მიხედვით, რომ რუსები შეიკრიბნენ ამ სასტუმროში და ქონდა მშვიდობიანი აქცია. შემდეგ მოვიდნენ პოლიციის თანამშრომლები, გვითხრეს, რომ გადაიციეთ, რომ გადავიციეთ ჩვენ და შემდეგ ჩვენ ბიჭოს მოკიდეს ხელი, დაიწყეს გაწევა, გამოწევა და წაიყვანეს ჩვენი. როგორც ისიც ქალბატონიც არის დაკავებული. ქალბატონი არ არის დაკავებული, უბრალოდ უნდოდათ ამის დაკავება და მე ჩვენ შევაჩერეთ და ბიჭები ვეღარ შევაჩერე და დააკავეს ორი ბიჭი. შემოვიდა შეტყობინება ვერეპალასის ხელმძღვანელობისგან, რომ არიან მომიტინგები, რომლებიც ახდენენ სასტუმროს ბლოკირებას, არ უშვებენ შიგნით ხალხს. ჩვენ მივედით ადგილზე, თხოვეთ ახალგაზრდებს, რომ გადაწეულიყვნენ და მიესალ ხალხისთვის საშუალება, რომ შესულიყვნენ, მათგან მივიღეთ კატეგორიული უარი, გაგვიწიეს წინააღმდეგობა და იძულებული გახვდით 4 პირი დაგვეკავებინა აქედან, 3 მამაკაცი, 1 ქალბატონი. თავისუფალი ზონის წევრები და მათი მხარდამჭერები სასტუმრო ვერეპალასის წინ შეიკრიბნენ დაახლოებით 2 საათის წინ. მათ სურდათ გაეპროტესტებინათ ტრანსპარანტებით და შეძახილებით ის შეხვედრა, რომელიც სასტუმროში მიმდინარეობს და რომელზეც მსჯელობის ერთ-ერთი მთავარი თემა არის რუსეთთან დიპლომატიური კავშირების განახლება. ჩვენ ამას ვეწინააღმდეგებით და ნამდვილად არ დაუშვებთ ამას, რადგან ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც საქართველოს ტერიტორია ოკუპირებულია, რუსეთი პირდაპირ აგრძელებს თავის იმპერიალისტურ პოლიტიკას საქართველოზე და უნდა, რომ ძალადობრივი გზით ამგვარი შეხვედრების, ამგვარი მოღალატეობრივი შეხვედრების და კავშირების მეთოდით დაამხოს ის ღირებულებები და ერთხელ და სამუდამოდ ალაგმოს ის არჩევანი, რაც ქართველმა ხალხმა უკვე ერთხელ გააკეთა ევროპისა და დასავლურ ინტეგრაციის დასარგებლად. სასტუმროში კი შეკრებილები არიან სახალხო მოძრაობის წევრები. ისინი მიიჩნევენ, რომ გუშინი ვლადიმერ პუტინმა გააკეთა საკმაოდ პოზიტიური განცხადება, რასაც უნდა მოყვეს შემდგომი პოზიტიური ნაბიჯები საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და ერთ-ერთ ასეთ გადადგმულ ნაბიჯად დღევანდელი შეხვედრის მონაწილეები სწორედ დიპლომატიური კავშირების განახლებას ასახელებენ. თქვენ გვაქვს შეკრება, რომელიც ეთმობა ახლა დაფუძნებული ორგანიზაციის სახალხო მოძრაობის ქართულ-რუსული ურთიერთობების და თანამშრომლობის პრეზენტაციას. რა შეეხება ამ ადამიანებს, ესენი არიან ნაკეინის ხელის ბიჭი, ხაბაზის ხელის ბიჭები. მე ისინი მეწოდებიან, გამომდინარე იქიდან, რომ არიან სულარაც 5-4-ზე გაყიდულები. საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი თუ არ გახდება, ყველა შემთხვევაში უნდა დაალოგოს რუსეთთან ურთიერთობები, იმიტომ რომ აღადგინოს თავის ტერიტორიული მთლიანობა და ელემენტარულად კონდეს ნორმალური სავაჭრო, ეკონომიკური და დიპლომატიური ურთიერთობები. ეს ყველა შემთხვევაში გასაკეთებელი არის. ასე რომ პარაფირების ხელშეკრულება ამ პროცესს, ესე ვთქვათ, ხელს ვერ შეუშლის. პროცესი ძალიან არის რუსეთში. ისე როგორც საქართველო ცხოვრობდა იმ წლებში, არც ერთი რესპუბლიკა არ ცხოვრობდა. არც ერთი. დოტაცია თუ იყო თუ რაღაცა იყო, 10 იმდენი ქონდა საქართველოს. რატო არ იკითხა? უყვარდით ჩვენ? როგორც უკვე გითხარით, საპროტესტო აქცია უკვე დასრულებულია, რუსეთთან ურთიერთობაზე მსჯელობა კი ამ წუთებშიც მიმდინარეობს.